14 ივნის აღინიშნება დონეტის საერთაშორისო დღე საქართველოსაც აღინიშნება, რა თქმა უნდა. ეს დღე შემდეგ უკვე ამ დღესთან დაკავშირებით იმართება კვირეული, ჩართული არის ამ კვირეულში სხვადასხვა ორგანიზაცია იმართება სხვადასხვა ღონისძიება. საქართველოს რკინიგზა დიდი სიამოვნებით შეუერთდა დონეტის საერთაშორისო კვირეულს და დღეს მიმდინარეობს აქცია „გაიყეს სისხლი, გადაარჩინე სიცოცხლე“. საკმაოდ დიდი აქტივობა საქართველოს რკინიგზაში, მოდიან გვაბარებენ სისხლს და უნდა იყოს სხვა ორგანიზაციებისთვისაც მაგალითი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყოველ წელიწადში, ყოველ სამ წამში სტატისტიკის მიხედვით ვიღაცას ჭირდება სისხლი. 14 ივნისს ტარდება სისხლის დონაციის საერთაშორისო დღე. საქართველოს რკინიგზას დიდი ენთუზიაზმით ერთვება ამ აქციაში. სისხლის დონაცია გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მარტივი, ყველაზე უმთქმელო მეთოდი ადამიანური თანადგომის და ჩვენ თითოეული რკინიგზის თანამშრომელი სიამოვნებით ვერთობით ამ აქციაში. ერთ-ერთი ყველაზე მარტივი გზა არის ეს, რომ ადამიანებს გაუწოდოთ დახმარების ხელი.